სანამ ვატიკანში ჩვენ გუნდი წარდგებოდით მალობლები ის უცნობესობის მანამდე იყო ასეთი შეთანხმება მემორანდუმს მოეწერა ხელი ერთი თვით ადრე ესე რომ ვთქვათ ფონდი ქართული გალობა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება რომელსაც ვატიკანის სამგალობლო სკოლასთან გაფორმდა მემორანდუმი და მემორანდუმთან დაკავშირებით ვიყავით ჩასულები და მეუღლე ვანუკი მახლავს და ეს პროცესი ოფიციალური მხარე რომ დასრულდა წავედით ვატიკანის მუზეუმში აიქ თავარი სიქსტი კაპელოს დარბაზში რომელსაც ვეძახით შევედით აი ამ დარბაზში და მიხარია რომ ვანუკას მომე აი ეს რაღაცა და უცბო ტელეფონი ამოვიღე და მოდის დაწვა და მეუბნება რომ რა განათება საერთოდ მაგ ტელეფონს და გადიგარეთ ეს რა არის კარგი და გამოვედით გარეთ ეხა ხმას არ ვიღებთ რაღაცა ვერ შევირგეთ ეს ყველაფერი და გადის ერთი თვე და გვაქვს ვატიკანში ჩასვლა ვიზიტი და მთელი გუნდი ჩავდიოდ რომ და გვაქვს საუნდჩეკი და უკვე ჩვენი თარიელია და დახურეს და ვატიკანის მუზეუმი არის გარბას თლიანად დახურულია იმისთვის რომ ტურისტები არ შედეთ და ჩვენ გვაქვს საუნდჩეკი გავდივართ როგორ უნდა დავდგეთ ის და ხედავ ეს კარგი დასვა აქვს ის და რამოდენიმე ნაშრომი გადაადგილეთ შეგენაცვალებს ერთი წუთი მეთქი აი აქეთ თუ შეიძლება და ხო და ეს უკვე ისე უნდა გახსოვართ კონდა ჩავრთე ზუსტად გადაღების პროცესში როგორ მოდის და ხო და მეოთხარი აი აკუსტიკაში ხელს მიშლი ერთი და ერთი გადი ბოლოს ისე გადა და კარებთან დადექი აქ მეთქი ხელი მეშლება შეგენაცვალე არაფერი რაღაცა ხელს უშლიშო უშლიშო მას რამე არ ჩამოვარდეს ნამუშევარდე ისეთი ჩაკრულო ვიმღერეთ ისეთი ლილე ვიმღერეთ დავანგრე ჩამოვიღეთ მთელი ეს მუზეუმი და იმისთვის უნდა მიგეცა მობილური და გეთქვა რომ გადამიღერო ხო არა ეგ იყო მაგაზეც იყო შეიძლება უბრალოდ მე ისე დამიახლოვდა რომ მითხრა შე რომ შემოხვალო სულ გადაგაღე